თვალი, შემდეგ თვალი ერთი ნამატით. მოდით აი მივყვები პირდაპირ ამ სქემას. ესე იგი ერთი თავისუფალი თვალი მქონდა მოქსოვილი, კიდევ ერთი. ესე იგი, ეხლა ეს შეესაბამება ამ ეს როგორც სვეტის როლშია ეხლა, ხო? შემდეგ სვეტში აქ შეგავაკეთოთ თვალი ერთი ნამატით. აი ეს თვალი მოვქსოვე ეხლა. ეხლა გვჭირდება ეს, ოღონდ წარმოიდგინეთ, რომ ეს იყოს რკალი შემოტრიალებული, ხო, რაც გვინდა ეხლა უკანა back post დავაკროშეთ. ეხლა როგორ უნდა გავაკეთოთ მაგ შემთხვევაში? ნამატს რა თქმა უნდა ვაკეთებთ, იმიტომ რომ ამასაც აქვს ერთი შტრიხი, ანუ ერთი ნამატით. უბრალოდ ეს რკალი არის საპირისპირო მიმართულების. ესე იგი, აი ესე. და იმის მიხედვით ზუსტად ისევ იგივე ვარიანტია, სად თავდება რკალი, რომელ სვეტთან მიდის. ჩვენ შემთხვევაში მაგალითად ნაჩვენებია, რომ თქვათ აქ წინა რიგში იყოს, იმიტომ რომ გრძელი თვლებია, ხო? თქვათ წინა რიგში მიდის ეს რკალი სქემას. ეხლა რას ვაკეთებთ? აი მიხვდებით, ხო? აი აქედან. ეხლა აქ ვიყავი, აქ, ხო? აქ აღარ შევალ, იმიტომ რომ ამის თავზე უკვე მოქსოვილი მაქვს. აი აქ. შემდეგი თვალი ესაა ეს სვეტი. ესე იგი შევდივარ, ნახეთ? აი ეს როცა გრძელი სვეტია, უფრო კარგად ჩანს. აი ესე. აი ესე გამოვიტანთ. და ამოვიყვანთ 2-1, 2-1. აი ეს არის. ნახეთ, აქედან როგორ ჩანს? კიდევ რამდენიმე მოგსოვოთ და გამოჩდება. ეხლა ვქსოვ შემდეგ თვალს, ისევ თვალი ერთი ნამატით, ჩვეულებრივი. გამოტოვებით მოგსოვთ. ეხლა აქ მოვქსოვე, ესე იგი უკვე აი აქ უნდა შევიდე, აი შემდეგი სვეტის თავზე. ერთი სვეტი ჩვეულებრივი. ეხლა ჩვენი სიმბოლო ისევ, რომელსაც ვსწავლობთ, ხო? ანუ აი ამ სვეტის შესაბამისი უნდა იყოს. შევდივართ უკნიდან, ну რა თქმა უნდა, ნამატის ეს ძაფი გადავდეთ. შევდივართ უკნიდან, ისევ გავდივართ უკან, ამ სვეტს შემოუარე. ოთ უკნიდან. აი ესე. 2-1, 2 თვალი ერთად. აი ეს. კიდევ ერთხელ ჩვეულებრივი, შემდეგი სვეტი, ხო? შემდეგი სვეტის თავზე ჩვეულებრივი თვალი ერთი ნამატით. კიდევ გავემეოროთ. ესე იგი, შევდივართ აი აქ. ესე იგი, ჯერ შეხედეთ, აქ ვიყავით, ხო? ამ სვეტის თავზე გვაქვს ნაქსოვე ჩანს. ესე იგი, აი აქ ვართ. ამ სვეტს უნდა შემოუვაროთ უკნიდან. აი ესე. გამოვიტანოთ. ხედავთ. 2 ეს მარღოში ერთად, კიდევ 2 ერთად. კიდევ ახლა ვიმეორებ უკვე. თითქოს აი ამ სქემის მიხედვით ქსოვ, რაც აი ქვემოთ მაქვს, ხო? ისევ ახლა ჩვენი სიმბოლო უნდა მოვქსოვოთ, აი აქ, ხო? უკვე ხვდებით. ესე იგი, ამ თვალის გავლით, ოღონდ უკნიდან. ქსოვ აი ამ ზეთ ნაქსოვს, ისევ თვალი ნამატით ჩვეულებრივ, ისევ ჩვენი სიმბოლო. ესე იგი, მიხვდით უკვე ეს ორიენტაცია რკალის რას ნიშნავდა, ხო? უკნიდან გვაკეთებთ შემოვლას ამ თვალის გარშემო თუ წინიდან. აი ესე გამოვიტანე 2-1, 2-1. შემდეგი თვალი ისევ სიმბოლო ეს ჩვენი აი აქ. თუ დაბალი თვალია, ხო, იმ სვეტის მაგივრად, რომელსაც ეხლა უვლი გარშემო, აი ამ გრძელი სვეტის მაგივრად, ჩვეულებრივად იმ პატარა თვალში ესე გააკეთებთ, ესე იგი ნამატს და შეხვალთ, სადაც არ უნდა იყოს, აი წინა რიგშიც რომ ყოფილიყო, ნახეთ, აი შეიძლება ძალიან ქვემოთი ყოფილიყო. აი თქვათ, სადღაც აი აქ. ნახეთ, აქ პატარა თვალია, ხო, ჩანს. მაგრამ მაინც არ არის პრობლემა, აი მაინც უნდა შეხვიდეთ, აი ესე და უკან ისევ გახვიდეთ. ნახეთ როგორია. აი ესე. და იქიდან გამოიტანთ ამ ძაბს, რა თქმა უნდა, გააკეთებთ როგორც არის მითითებული. ზოგჯერ პატარა თვლების გარშემოც არის შემოვლა, ზოგჯერ ესეთი გრძელი თვლებია და გრძელ თვლებზე რა თქმა უნდა ადვილია უფრო.
კარგი და ბოლოს იგი მოხდა ისევ სიმბოლო ეს ჩვენი ხო, რომ ლამაზად დავაბოლოთ. ნამატი შემოუარეთ. ამოვიყვანე. აი მოკლედ ეს იყო. ეს დანარჩენ სიმბოლოებს შემდეგ გაკვეთილზე ის კიდევ გავაგრძელებთ. ესე იგი, ახლა ეს არის ეს წაღმა მხარეთ ითვლება. ახლა თქვათ, როცა ეს ნიშანია და აი ესე მოვქსოვე, ხო? ეს იქნება წაღმა მხარე. ეს ახლა უკან ესე რომ შეხედოთ, ეს უნდა იყოს როგორც უკუღმა. ეს არ გეგონოთ, რომ აქ თითქოს უფრო ორნამენტებია და ეს წაღმა. წესით არა, იმიტომ რომ სქემაზე ყოველთვის წაღმა მხარეზე ნაქსოვს აჩვენებენ სიმბოლოების სახით. საკმაოდ საინტერესოა ახლა რაც გამოგვივიდა, ნახეთ როგორი ჩაღმავებაა. რაღაც ადგილებში შეიძლება ეს უხდება ნაქსოვს. მე მგონი გამომიყენებია იმ ესეთი მაგიდის გადასაფარებლისთვის და ერთხელ შეიძლება მოგხსოვოთ ესე წრიული ის არის სასაფარებელი და ვაზის დასადგამი ესეთი პატარა წრიული ნაქსოვები. აი ეს იყო. დღეს მოკლედ ეს გავარჩიეთ back loop only, front loop only, front post double crochet, back post double crochet. შეიძლება აქ იყოს ორმაგი ნამატით, სამაგი ნამატით. უბრალოდ ეს როგორც მაგალითია. აქ შესაბამისად შტრიხების რაოდენობა სხვა იქნება. ეს უნდა გაითვალისწინოთ. კარგი, დაგემშვიდობებით. შემდეგ გაკვეთილზე კიდევ გავაგრძელოთ შემდეგი სიმბოლოების გარჩევა. მოვალ შეხვედრამდე.